ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვშით, ვმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. მოგესალმებით, მე რუსამაჩაიძე ვარ და ეთერშია პატარა პოლიტიკა. ვსაუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან ქვეყნისათვის მნიშვნელოვან საკითხებზე. გარდა იმისა, რომ სასამართლო სისტემაში მიმდინარე რეფორმები კვლავ ყურადღების ცენტრშია, რეალურად არანაირი გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ არის მიღებული გარდა იმისა, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები უნდა შეიჩნენ რაღაც გარკვეული კრიტერიუმებით, რასაც პარლამენტი შეიმუშავებს, თუმცა კრიტერიუმების შესახებ არ ვიცით არაფერი და გარდა ამისა, ანალიტიკოსები ამბობენ და აცხადებენ, რომ მხოლოდ ეს კონკრეტული საკითხის მიღება პრობლემას ვერ მოაგვარებს და ძალიან ბევრი საკითხია სასამართლო სისტემაში, რომელიც დახვეწას საჭიროებს. ჩვენ ამ თემაზე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ სამართალმცოდნე ლევან ალაფიშვილთან ერთად, თუ კონკრეტულად რა პრობლემებია და რამდენად შეიძლება იყოს მისაღები ეკაბესელიას ინიციატივა, რომელიც მოსამართლეების უადოდ დანიშვნის გადავადებას ითხოვს, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს მოთხოვნა ეწინააღმდეგება კონსტიტუციას. მანამდე კი ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხოების საკითხზე, რაც ქვეყნისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილ მოადგილესთან, თეონა აქუბარდიასთან ერთად. ჩვენ შემოგვერთდა თეონა. ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც ამ ინიციატივასთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს, რა არის ყველაზე მთავარი, რაც უკვე თითქმის ბოლო დღების განმავლობაში ყველაზე მთავარ ყურადღების ცენტრში ეს საკითხი მოიქცა და ყველაზე საკამათო თემა გახდა. გარდა იმისა, რომ ისევ ყურადღების ცენტრში დავაანონსეთ მოსამართლეების სასამართლო რეფორმის საკითხი. ანუ სასამართლო რეფორმის პარალელურად ვხედავთ, რომ პრობლემები არის უსაფრთხოების მიმართულებით. უსაფრთხოების მიმართულებით შეიმჩნევა ძირითადი პრობლემა, რაც ქვია ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის დონეზე პოლიტიკის დაგეგმვა და მისი კოორდინაცია. თქვენ იცით, რომ ქვეყანას 2019 წლის მანამდე ჰქონდა ეროვნული უშიშროების საბჭო, რომელიც იყო კონსტიტუციური ორგანო და ასევე იყო კანონით შექმნილი პრემიერ საბჭო ეროვნული საფრთხეების და კრიზისების მასის საბჭოს იყო ცნობილი. ორივე უწყება გაუქმდა ერთი კონსტიტუციის და მეორე კანონით, შესაბამისად შეიქმნა ვაკუუმი ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის დაგეგმვის კუთხით. მიუხედავად იმისა, რომ კანონი აქამდე ამას მთავრობას ავალებდა, ცალკეული ინსტიტუტი მთავრობაში აღარ არსებობდა, ამან გააჩინა პრობლემა იმისი, რომ სტრატეგიული დოკუმენტების განახლება აღარ მიმდინარეობდა და ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის დაგეგმვა ვეღარ ხორციელდებოდა ჯერონად. შესაბამისად, წლის წესებში რა თქმა უნდა იდგა ის, რომ შექმნილი იყო უწყება, რომელიც მოახდინა ეროვნული საფრთხეების პოლიტიკის დაგეგმვას და კოორდინაციას. და აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას ასეთი უწყება და მხოლოდ მივესალმები იმ ინიციატივას, რომ ასეთი უწყება ქვეყანას ჰქონდეს. თუმცა აქ განხილვის თემა არის, როგორი უნდა იყოს ეს უწყება, როგორი უნდა იყოს მისი აპარატი და ვინ უნდა იყოს მდივანი. ამ შემთხვევაში ძირითადი პრობლემები ამასთან დაკავშირებით. ერთი არის ის, რომ პროცესი იყო გაუმჭვირვალედ წარმოებული, რაც გულისხმობს იმას, რომ შიდა ექსპერტიზა ეს უსაფრთხოების სექტორში მომუშავე ექსპერტები არ ყოფილან პროექტის შემუშავებაში ჩართულები, ისევე როგორც ასუცხოველი პარტნიორები ქვეყნებიდან წარმოადგენელი ექსპერტები არ ყოფილან პროცესში მონაწილეებად ჩართულები, რაც პრობლემად შეიძლება დაფიქსირდეს, იმიტომ რომ მეტი კვალიფიკაცია და მეტი მცდელობა სჭირდებოდა ამ საკითხს, რაც მე თვითონ ვეწებოდია სადაცვების კომიტეტის სტომას და 3 წუთი იყო გამოყოფილი ექსპერტებისთვის, რომ მოსაზრებები წარმოედგინათ და 3 წუთში დამეთანხმდით, რომ ძალიან რთულია მოსაზრებების წარმოდგენა, მიუხედავად იმისა, რომ დადებითია, რომ არასამთავრობო სექტორს ჰქონდა საშუალება ამ დისკუსიაში ჩართვის, თუმცა ფორმატი არ იძლევა სიღრმისეულ მსჯელობას და დისკუსიას. და პროცესის დახურულობა იყო, რა თქმა უნდა, ნეგატიური, ეს თავისუფლად შემიძლია თქვა. რაც შეეხება პრობლემებს. ამ კუთხით ძირითადი პრობლემები, რაც მე ვფიქრობ, რომ არის გარდა იმისა, რომ მუხლობელი განხილვის დროს კიდევ აღმოჩნდება სხვა საკითხები, არის ერთი ცვლილება ის, თუ როგორ ხდება საომარი მდგომარეობის დროს, თქვენ იცით, რომ კონსტიტუციის დღეს კონსტიტუციაში თავდაცვის საბჭო არსებობს კონსტიტუციური ორგანო, რომელიც არის პრეზიდენტის საკათბირო ორგანო ომის დროს.
თავდაცვის საბჭო შესაბამისად კონსტიტუციის ამოქმედების შემთხვევაში როგორ მოხდება ურთიერთმიმართება როგორია უშუალობის საბჭოსთან, უსაფრთხოების საბჭოსთან, რომელსაც როგორც ამას ახლა ეძახიან და სად არის უსაფრთხოების საბჭოს აპარატი ომის დროს. ეს არის ერთი თემა, რომელიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. ასევე დღეს იყო არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ კონსტიტუციურად წარმოუდგენელია პარლამენტის და პრეზიდენტის მონაწილეობა უსაფრთხოების საბჭოს დომებში. თუმცა ისე და ისე ჩვენთვის არგუმენტი არ არის გასაგები, იმიტომ რომ როდესაც კანონპროექტის ავტორები ამბობდნენ, რომ მათ აიღეს სლოვენიის და ჩეხეთის მოდელი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სხვა მოდელიც არსებობს ამასთან მიმართებაში საპარლამენტო რესპუბლიკების, ორივე ქვეყანაში პრეზიდენტს შეუძლია დაესწროს დომას და რატომ არ შეიძლება საქართველოში ეს მოხდეს, იმასაც გითხრათ, ამისი არგუმენტი მე ვერ მოვისმინე. რატომ არის აუცილებელი ომის რისკის შემთხვევაში პრეზიდენტის ინფორმირება ამ ფორმატში, ამას ხაზ გაუსვამ, რამდენადაც პრემიერი იღებს გადაწყვეტილებას ომის გამოცხადების და ამ გადაწყვეტილებას უგზავნის პრეზიდენტს გამოსაწერად და პრეზიდენტი არ არის ჩართული ყოველდღიურ დიალოგში ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მას აღარ აქვს მუდმივმოქმედი ეროვნული უშუალობის საბჭო. ეს იქნებოდა ინსტიტუციური ადგილი, სადაც პრეზიდენტი მივიდოდა ომის საბჭოს შემთხვევაში და მოისმენდა ინფორმაციას. აქ არ არის საუბარი, რომ პრეზიდენტმა შეიძლება რამე რჩევა მისცეს პრემიერს, რა თქმა უნდა, თავისთავად პრეზიდენტი რჩევას პრემიერს, როდესაც პრემიერს ასეთივე საბჭო არ ვერ მისცემს, მაგრამ პრეზიდენტის ინფორმირება არის მნიშვნელოვანი და როდესაც ლაპარაკობს პოლიტიკურ რისკებზე, ჩვენ გვქონდა ამის უახლოესი პრაქტიკა, როდესაც პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილს ჰქონდა ეროვნული უშუალობის საბჭო, კონსტიტუციური ორგანო და პრემიერი ღარიბაშვილი, ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას ჰქონდა პოლიტიკური წინააღმდეგობები პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილთან, უარსებობდა ამ საკითხებზე გასწრების. სწორედ ამ რისკების თავიდან ახასიათებად კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო მექანიზმი მოფიქრებული, თუ როგორ შეიძლება პრეზიდენტის ინფორმირებულობის დონის გაზრდა ეროვნული უსაფრთხოების საბჭოზე დასწრების შესაძლებლობით. და ამასთან დაკავშირებით დღეს სასახათი იყო კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია დაფიქსირებული, რომ არ არის ამის შესაძლებლობა, რომ პრეზიდენტი ესწრებოდა, თუმცა ისე და ისე პრაქტიკა დასავლური ნატოს ქვეყნების ამ შესაძლებლობას იძლევა საპარლამენტო რესპუბლიკებში. პარლამენტის თავმჯდომარე როგორც ესეთი 95 წლიდან მოყოლებული იყო საბჭოს წევრი. და მის საბჭოს მუდმივი წევრობა 2014 წლის კანონშიც დაფიქსირდა. როდესაც საპარლამენტო მოდელზე გადავდივართ, რატომ არ შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე ესწრებოდეს ამ სტომრებს, მით უფრო როდესაც ისეთ საკითხია, რომელსაც სჭირდება პარლამენტის მხარდაჭერა. ამასთან დაკავშირებითაც რაიმე მყარი არგუმენტი ვერ მოვისმინე და დისკუსია არის აუცილებელი ამ თემებზე და არა გადაწყვეტილების მიღება ისე, როგორც ამ შემთხვევაში მთავრობას ორს. და მთავარი პრობლემა პოლიტიკურ კონტექსტში, რასაც ვფიქრობ და ასევე შინაარსობრივ კონტექსტში, ეს არის მდივნის საკითხი. მდივანი აკონტროლებს ეროვნულ ეს უნდა მეკითხა ზუსტად კი. ამ შემთხვევაში არც ეს ნატოს წევრ ქვეყანას არ აქვს იმის პრაქტიკა, რომ პოლიტიკურად დანიშნული პირი, მინისტრი, იყოს უშუალო საბჭოს დივანი. ისე და ისე, როდესაც კანონპროექტის ავტორები გვეუბნებიან, რომ ჩეხური და სლოვენიური მოდელი გაიზიარეს, სლოვენიაში შემთხვევაში დაძვრის სამსახურის უფროსი, რომელიც არ არის პოლიტიკური თანამდებობის პირი, არის მდივანი უშუალო საბჭოსი და ჩეხეთის შემთხვევაში ამ ფუნქციას ასრულებს პრემიერის აპარატის თავდაცვის უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსი, რომელიც ასევე პოლიტიკური თანამდებობის პირი არ არის. შესაბამისად, დღეს ვერ მოვისმინე იმისი არგუმენტი, რა აუცილებელია ერთ-ერთმა წევრმა შეასრულოს მდივნის ფუნქცია, თუ არა ეს პოლიტიკური ნება-სურვილი და ამასთან ერთად რა რისკებს შეიცავს ესეთი ტიპის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ საგანგებო და საომარი მდგომარეობის დროს ნებისმიერ მინისტრს იქნება ეს გახარია, იზორია, ზალკანიანი მნიშვნელობა არ აქვს ვინ. მას ისევ ბევრი კომპეტენცია აქვს თავის კონკრეტულ უწყების სფეროში და დამატებით მისი ფუნქციის დატვირთვა მდივნის შემთხვევაში რისკებს წარმოსწრებს ამ ფუნქციის არაჯეროვნად შესრულებისთვის. ამიტომ შთაბეჭდილება რჩება, რომ გარკვეულწილად ერთ პირზე მორგებული საბჭოს შექმნა სურს დღეს მთავრობას და რომელიღაცა კონკრეტულად ერთი მინისტრის ინტერესს ემსახურება ეს გადაწყვეტილება და არ არის მიმართული ის ეროვნული უსაფრთხოების სისტემის გაჯანსაღებისკენ. ხო, ფაქტობრივად რო უყურებთ აი ამ საკითხს, რო შევხედოთ პრობლემა საკადრო საკითხებთან დაკავშირებით გულისხმობს შემადგენლობის თვალსაზრისით და პოზიციებს და არა კონკრეტულ ადამიანს, ვინც შეიძლება შემდეგ დაიკავონ ეს თანამდებობები, ფუნქცია არის კიდევ გაურკვეველი და რაც მთავარია არ არის შეთანხმებული ეს გადაწყვეტილება და არ არის კონსენსუსით მიღებული. ხო, აი ყველანაირი პრობლემა აქვს გადაწყვეტილებას თან ისეთ საკითხს, რომელიც ეხება ძალიან მნიშვნელოვან ქვეყნისათვის, ალბათ სასიცოცხლო საკითხს, რაც ეხება უსაფრთხოებას. აი ასე ეროვნულ უსაფრთხოებას, რომელიც არის ყოვლისმომცველი, რომელიც ფარავს საკმაოდ
ფართე სპექტრს საკითხებით. ეს არის თავდაცვა, ეს არის უსაფრთხოებაში და სტაბილურობა, ეს არის ენერგეტიკა, ინფორმაცია, შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ თემა საკმაოდ რთულია და უბრალოდ ადამიანს დაუჭირდება ამ საკითხების ირგვლივ სიღრმისეული მსჯელობა, ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტია ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების არქიტექტურაში, ამიტომ ექსპერიმენტები ამ სფეროში არის დაუშვებელი. ჩვენ მქონდა სამწუხაროდ ექსპერიმენტები უკვე ამ წლების განმავლობაში, როდესაც ღარიბაშვილმა შექმნა პრინციპების საბჭო, მერე კვირიკაშვილმა გააუქმა და ეხლა ისე იქნება უკვე პრემიერ ბახტაძის პრემიერობის პერიოდში, მაგრამ ამ ექსპერიმენტებს აქვს სავალალო შედეგები ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ასევე პრობლემაა ის, რომ კვალიფიციური აპარატის თანამშრომლები არც ისე ბევრი ყავს ქვეყანას. და შესაბამისად სამწუხაროდ ის ხალხი, რომლებიც ასეთ უწყებებში მუშაობდნენ, შემდეგ ასეთი სამსახურების დაშლის შემდეგ ხდება მათი სახებში გაშვება. და ესეც საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს იმისთვის, რომ კვალიფიციური ანალიზი მოხდეს და კვალიფიციური მოხელეები იყვნენ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვისა და კოორდინაციისთვის. კი, და როდესაც შემდეგ უკვე საქმე მიდგება ხოლმე ეროვნული სტრატეგიების შემუშავებაზე და ასე შემდეგ, ყოველთვის რაღაცა პრობლემა გვაქვს, ყოველთვის არის თითქოს იმისთვის გაკეთებული რეალურად რომ უნდა გქონდეს და არა გააზრებული. ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდებით მართლადაწყებული ორგანოს ფორმირებიდან, შემდეგ უკვე ამ ორგანოს მიერ ფუნქციის შესრულებამდე, ხო? უსაფრთხოების საკითხი როგორი შთაბეჭდილებაც იქნება დღეს არ არის რეალურად დაფასებული და შეფასებული ქვეყნისთვის რა მნიშვნელობა აქვს აი ამ საკითხს. სად არის თეონა გამოსავალი, რა შეიძლება რომ თქვათ ვიმსჯელოთ აი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა დრო გვრჩება გადაცემისთვის, ცხადია ეს საკითხი უფრო ფოქსელ გადაცემებს ითხოვს, დიახ? კი ბატონო, რაც თავარია ეროვნული უსაფრთხოება უნდა იყოს კონსენსუსის საგანი პოლიტიკურ ძალებს შორის და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ეს არის ის საკითხი, რომელზეც ჩვენ უნდა ვთანხმდეთ და ამ საკითხებზე არ უნდა ვკამათობდეთ. იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის ეროვნული ინტერესი. ამიტომ ყველაზე კარგი გზა იქნებოდა, რომ მომხდარიყო ფართო დისკუსიის შედეგად დამუშავება უშუალო კანონპროექტის ისე კი არა რომ ვიღაცას აწყობდეს პოლიტიკურად, არამედ ისე როგორც ქვეყანას სჭირდება არსებული საფრთხეებისა და გამოწვევების შესაბამისად და ამ კონსენსუსის საფუძველზე დაწყებული იყო პარლამენტში მსჯელობა ამ კანონპროექტზე. სამწუხაროდ დღეს მე ვერ ვხედავ გამოსავალს იმის, რომ ამ წარმოგდგენილ კანონპროექტში რაიმე ძირეული ცვლილებები შევიდეს, იმიტომ რომ ისევ და ისევ მივდივართ პოლიტიკურ ნებაზე, რომ სურდა ერთ პრემიერს და გააკეთა ისე როგორც მას სურდა, მეორე სურდა გაუქმება, გააუქმა, მესამე სურს ესე და ალბათ იქნება მიღებული, მაგრამ ეს მანქანები პრაქტიკულად უნდა დამთავრდეს. შეიძლება ლოგიკა იყოს აგებული იმაზე, რომ როგორი პრემიერიც არის, ისეთი საბჭო პოლიტიკის არ არის სწორი, იმიტომ რომ დემოკრატიულ ქვეყნებში ინტერესები უნდა იყოს თავარი ქვეყნის და არა ერთი პირის სამსახურში პოლიტიკური мотиваცია. ეს იქნება ქვეყნისთვის დამოუკიდებელი და როდესაც ჩვენ გვაქვს განაცხადი, რომ ცხოვრობ დემოკრატიულ ქვეყანაში და ვისწრაფთ ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციისკენ, მნიშვნელოვანია, რომ რისკები, რომელიც ამ გადაწყვეტილებას შეიძლება ახდეს, იყოს მაქსიმალურად შემცირებული და ორიენტაცია იყოს ქვეყნის საფრთხეებიდან გამომდინარე უშრების საბჭოს მოდულზე და არა ისე თუ როგორ აწყობს ერთ-ერთ პოლიტიკურ წამყვან ძალას იქნება ეს თუ პოლიტიკურ ფიგურას. გასაგებია თეონა, დიდი მადლობა. ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში მოგვიწევს მთელი გადაცემის ამ თემისთვის დათმობა, იმიტომ რომ არ არის მხოლოდ კრიზისების მართვის საბჭო, ან უსაფრთხოების საბჭოს შექმნა გამოსავალი, გარდა იმისა, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, კიდევ ბევრი თემაა, რაც უსაფრთხოების პოლიტიკას უკავშირდება და დავაანონსებ და ვიტყვი, რომ შენთან ერთად ერთ-ერთ გადაცემაში ვისაუბრებთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა დღევანდელი მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო უსაფრთხოების პოლიტიკის სპეციალისტი, უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილი მოადგილე თეონა აქუბარდია და ეთერში ახლა რეკლამის დროა. ჩვენ რეკლამის შემდეგ უკვე ლევან ალაფიშვილთან ერთად დავუბრუნდებით. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. რეკლამის შემდეგ ჩვენ დავუბრუნდით ეთერში და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ უკვე ვსაუბრობთ დიდი ხნის ბოლო პერიოდში ყველაზე აქტუალურ თემაზე, რომელიც ეხება სასამართლო სისტემის რეფორმას. დღეს ვითარება მისული არის იქამდე, რომ ხელისუფლება მუშაობს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების წარდგენის კრიტერიუმების შემუშავებაზე. გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული, თუმცა ამ მუშაობაში არ არის არასამთავრობო სექტორი ჩართული და რა გადაწყვეტილებას მიღებს ნელი სათქმელია, თუმცა მანამდე ექსპერტები საუბრობენ, რომ ეს არის მხოლოდ ერთი საკითხი, რომელიც
რომელმაც გამოავლინა სასამართლო სისტემაში არსებული ხარვეზები და საჭიროა უფრო მეტი ყურადღების დათმობა, რათა ეს პრობლემა მოგვარდეს. ამისათვის ეკაბესელია ითხოვს, რომ მოსამართლეების ვადამდელი დანიშვნა გადავადდეს ფაქტობრივად 2025 წლის 1 იანვრამდე, რაც გარკვეულწილად ეწინააღმდეგება კონსტიტუციის გარდამავალ დებულებას, სადაც წერია, რომ მოსამართლეები უნდა დაინიშნონ უვადოდ და გამონაკლისი შემთხვევები არის მხოლოდ იმ მოსამართლეებზე, რომელთა გამწესება ხდება პირველად და მათ ნიშნავენ არა უვადოდ, არამედ 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით. ამ გამონაკლისს უშვებს კონსტიტუცია, როგორ შეიძლება ბესელიას ინიციატივა იქნას გატარებული კონსტიტუციით, რომ თქვით, რომ კონსტიტუციას ეწინააღმდეგება და რეალურად არის თუ არა პრობლემა კონსტიტუციასთან მიმართებაში და სად არის გამოსავალი, ამ თემაზე ჩვენ სამართალმცოდნე ლევან ალაფიშვილთან ერთად ვსაუბრობთ. მოგესალმები ლევან, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი გადაცემის მოგესალმებით თქვენ და რადიო მსმენელს. მადლობა. ლევან, ჩვენ საუბრობდით ეკაბესელიას ბოლო ინიციატივაზე, რომელიც ითვალისწინებს მოსამართლეების უვადოდ დანიშვნის 2025 წლის 1 იანვრამდე ფაქტობრივად გადავადებას, ხო? იქ საუბარი არის 2024 წლის 31 დეკემბერი. ბოლო ვადა. ეს როგორ შეიძლება მოხერხდეს იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუციაში გარდამავალ დებულებებში ასეთი ნორმა არ არის და როგორ შეიძლება ეს გატარდეს და იქნება თუ არა ეს გამოსავალი იმისათვის, რომ სასამართლო რეფორმა გატარდეს რეალურად, ის ხარვეზები, რაც მივიღეთ, ამდენ წლიანი მცდელობების შედეგად გამოსწორდეს და ზოგადად რა პრობლემები გვაქვს სასამართლო. მე მგონი ბევრი კითხვა დამიგროვდა, ხო, დავიწყოთ. შევეცდები მოკლედ თანმიმდევრულად ჩამოვაყალიბო. პირველი ყველამ და პირველ რიგში მართლ პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებმა არ უნდა დაივიწყონ არა მხოლოდ ერთი სახელმწიფოსთვის, არამედ ზოგადად საერთაშორისო თანამედროვე სამყაროში, დემოკრატიაში აღიარებული ფუნდამენტური პრინციპი. სახელმწიფო ხელისუფლება ეკუთვნის ხალხს. ხარო ხელისუფლებისა არის ხალხი. არა რომელიმე შტო, არამედ სამივეო ერთადო. მათ შორის, რა თქმა უნდა, მართლმსაჯულების, ანუ სასამართლო სისტემის, ასე ვთქვათ, ნაწილი ხალხის ამომრჩევლის მოქალაქეების არისო. შესაბამისად, ყველა საკითხი, რომელიც მართლმსაჯულებას შეეხება დემოკრატიაში, ყველაზე მეტად მნიშვნელოვნად მიმაჩნია. სხვა საკითხებზე ყველაზე მეტად რატო? იმიტომ რომ ყველა დანარჩენი საკითხი დემოკრატიის პრინციპიდან გამომდინარე პოლიტიკასთან არის დაკავშირებული, პოლიტიკისთვის კეთდება. პოლიტიკური ორგანოების მიერ ან თანამდებობის პირების მიერ. პარლამენტიც და მთავრობაც, ანუ ხელისუფლების დანარჩენი ორი შტოც პოლიტიკურია. ეს ამაში გასაკვირია, ცუდი არაფერი არ არის. ერთადერთი შტო, რომელიც პოლიტიკის მიღმა და ჩვენი მოქალაქეების უმთავრესი ინსტიტუტი და მექანიზმია, დანარჩენი ორის პოლიტიკური ორგანოსგან დასაცავად მის შესაკავებლად ეს სასამართლოა. შესაბამისად, თუ კი თანხმდებით ამაზე და ამ განსაკუთრებულ მნიშვნელობას სწორად წარმოვიდგენთ, ალბათ შორს არ ვიქნებით დასკვნისგან, რომ მართლმსაჯულებასთან, სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები ფართო ღია დისკუსიით უნდა განიხილებოდეს და მიიღებოდეს და არა ეგრეთ წოდებულ გუნდს შორის. ბოლო პერიოდში ახალი წლის შემდგომ გვესმის, ხო? აქამდე გვესმოდა მართლ პოლიტიკურ პარტიაში გუნდში მოვილაპარაკეთო. თუმცა ვინ არის გუნდი, გულწრფელად ვერ გავიგე, ვიცი რომ არის კონსტიტუციური მოაზრების მქონე პარტია, მაგრამ თურმე შიგნითაც არა აქვს დემოკრატია. იმ დანარჩენ წევრებსაც, მათ შორის პარლამენტის წევრებსაც არ ეკითხებიან არაფერს და რაღაცა გუნდია შიგნით, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას. პარტიის წევრებსაც არ ეკითხებიან, ხალხსაც არ ეკითხებიან, მხარეს არ ეკითხებიან. ამას შემდგომ მოყვა განცხადებები უკვე ნახეთ იუსტიციის საბჭოსგან, მაგალითად ეგრეთ წოდებულ აბსტრაქციან სიასთან დაკავშირებით. ჟურნალისტის კითხვაზე, როგორ შეარჩიეთ, ვინ შეარჩიეთ, საერთოდ როგორ წარიმართა ეს პროცესიო, ამ სიის შერჩევის და ამ მოსამართლეების შერჩევის. ნახეთ რა პასუხეს
ჩვენც გუნდში მოვილაპარაკეთო. წევრებთან ჩვენ კოლეგა მოსამართლეებს კი ვკითხეთო. ან ხალხს საერთოდ. ჩვენც გუნდშიო. გამოცნობადია ვარაუდი რომ ორი ერთიდაგიო გუნდზე ლაპარაკობს. ან დიდი მეტი ერთიდაგიო გუნდია, სამწუხარო. ანუ პროცესი უნდა იყოს მაქსიმალურად გახსნილი და ხალხის ამომრჩეველთა ჩართულობით ისეთი მოდელი უნდა შეირჩეს, რომელიც უზრუნველყოფს ერთი დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობას რაც დღეს არის, მეორე პოლიტიკურ სრულ ნეიტრალიტეტს, ლოიალობის ყველა შესაძლო რისკის გამორიცხვას და უზრუნველყოფს ეს გზა უზრუნველყოფს სასამართლოსადმი ნდობას. ნდობის გარეშე სასამართლო არ არსებობს. სასამართლოს გარეშე დემოკრატია არ არსებობს, დემოკრატიის გარეშე სახელმწიფოებრიობა თანამედროვე გაგებით არ არსებობს. ამის სანაცვლოდ ბოლო პერიოდის განმავლობაში მე არ ვარ მხოლოდ იანვარს, ხო? მანამდე ნახეთ რა გასმოდა ერთი ტალღა, მეორე ტალღა და ასე შემდეგ. ანუ იქაც რაღაც ჯგუფები თუ გუნდები ჯდებოდნენ და ეს არის პირველი ტალღაო, მეორე ტალღაო, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ეგრეთ წოდებულ ტალღებს და შედეგებს, ჩვენთვის მოქალაქეების არაფერი შედეგი არ არის შეცვლილი. როგორც სასამართლო განხილვის და თვალსაზრისით, სასამართლოში საქმეების განხილვის, იგივე ვადები, ობიექტური და ასე შემდეგ, ხო? ასევე ნახეთ პერსონალური შემადგენლობის პროცესი, იქაც არაფერი არ არის შეცვლილი. მათაც გეტყვით, დღეს რომ საუბრობენ ამ აპლიკაციასთან თუ რაღაც პროცესების შეჩერებასთან დაკავშირებით, სულ ცოტა ხნის წინ გასულ წელს იმის წინაწელს განვიხილოთ, აბა, იუსტიციის საბჭოს წევრთა შერჩევის დროს, უზენაეს სასამართლოს წევრობის დასახელებულ კანდიდატებთან მიმართებაში როგორ იქცეორენ ეს ადამიანები და რა გადაწყვეტილებებს იღებდნენ. შემთხვევით საწინააღმდეგო პროცესუალობებით მანამდე თვალს. ეხლა რაღაც მოხდა უბრალოდ და ეხლა გააქტიურდა ეს ყველაფერი. მეც აღარ გავაგრძელებ. თავარი არის რომ რეალურად ყველამ ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებამ მთლიანად მაქსიმალურად მთელი ძალისხმევით გავაგონოთ მთავრობას, რომ ხელისუფლება არის ჩვენი. ჩვენი გკითხონ და შესაბამისად თუ კი ესეც არ იმართება, ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა სხვათა შორის. თუ კი ესეც არ იმართება, შემდგომ უკვე სად გაფორმდება, როგორ გაფორმდება, ეს უკვე ის საკითხია, რომელიც ასე ვთქვათ, დიდ პრობლემას აღარ წარმოადგენს. მათ შორის სხვათა შორის არც დღეს მყიფე, მაგრამ მაინც ესე ვთქვათ, კონსტიტუციური უმრავლესობის მქონე მმართველი პოლიტიკური ძალისთვის. იმიტომ რომ ხალხის წინაშე, ანუ ხელისუფლების წყაროს წინაშე, მერტმუნეთ, ყველა ხელისუფალი უძლურია. და თვითონ ეს პრობლემა, რაც დგას, რაზეც თქვენ საუბრობთ, არის არსებითი პრობლემა, ხო, რაც განაპირობებს იმას, რომ სასამართლოში ჩავარდა რეფორმები, რასაც ეძახდნენ რეფორმებს და ანონსეს, რომ მეოთხე ტალღა უნდა სრულდებოდეს ახლა ამ რეფორმების. ფაქტობრივად მივიღეთ ის, რომ რაზეც თქვენ საუბრობთ, ერთი გუნდი იღებს გადაწყვეტილებას იმის ნაცვლად, რომ მთელი საზოგადოება თანხმდებოდეს რაღაცა საკითხებზე. ამის პარალელურად ვხედავთ, რომ თვითონ გუნდის შიგნით არის დაპირისპირება, თავი დავანებოთ ამ პოლიტიკურ დაპირისპირებად და რომ ვისაუბროთ თვითონ სასამართლო სისტემაზე. ის გადაწყვეტილება, რაც ინიციატივა, რაც ეკაბესელიამ დააყენა, რამდენად არის განხორციელებადი სამართლებრივი თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით, ნებისმიერი აი ამ ორი მიმართულებიდან, იმიტომ რომ როგორც ვახსენე შესავალში, ეს ინიციატივა ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, მოცემულ კონსტიტუციას, სხვა საკითხია თავისთავად ეს კონსტიტუცია როგორ არის მიღებული და რამდენად არის დაცული ის, რომ ყველა საზრე ყოფილიყო გათვალისწინებული. ვაფასებ თქვენს ასე ვთქვათ პროფესიონალიზმს, იმიტომ რომ ჩემი პასუხი პრაქტიკულად თქვენ ვეთქვით, როგორ არის კონსტიტუცია, ანუ პროცესი როგორ წარიმართა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესა აქ მთავარი და სწორედ ამიტომ თქვი თქვენგან, რომ თუ კი იქნება პროცესი გამჭვირვალე და ხალხის ხელისუფლების წყაროს, ასე ვთქვათ, უმთავრესი მიზანი მოთხოვნა გნებავთ წევრად ჩამოთვალე სამი, ხო? ის იქნება დათვალისწინებული, ანუ სისტემურად იქნება გააზრებული
მართლმსაჯულება და მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა და არა მხოლოდ სასამართლოებთან მიმართებაში და საქმის ელექტრონულ განათლებასთან დაკავშირებით. შედეგზე ორიენტირებული თუ იქნება ესე წარმოდგენილი სისტემა, რეფორმა, შესაბამისად შეუძლებელი არაფერი არ არის. საქმეც ესაა, რომ რეალურად ადამიანთა ერთი ჯგუფი წერდა რაღაცას გამოვიდა, ეს არის პირველი ტალღა, მერე იმ რაღაცას კენს უყურებდა პარლამენტში ისე ბევრმა დარწმუნებული არ იცოდა რას უყურებდა კენს, მაგრამ შედეგი რა იყო? რა არის შედეგი? ეხლა გავზომოთ ეს შედეგები, ჩვენ შეგვიძლია ობიექტურობა შევინარჩუნოთ ჩვენ მაინც ჩვენ პოლიტიკის მიღმა ვართ, პარტიული პოლიტიკის მიღმა, ხო? აი ნახოთ შედეგი, არ არის გაჭიანურებული საქმეები, რა ვიცი ახლა კანონმდებლობის შესაბამისად ასე ვთქვათ ხდება ასე ვთქვათ მიმდინარეობს პროცესები სასამართლოში ვერ ყოფილი დარღვევებს არ არის კითხვის ნიშნები პოლიტიკური ლოიალობის მიმართულებით თუ რა არის ხო რა თქმა უნდა კი შეიძლება არაერთი საქმე დაგისახელდა ესეთი კურიოზიცაა როდესაც ერთი წლის წინ შეტანილ სარჩელზე რომელიც სხვათა შორის სახელმწიფოს ანუ საჯარო დაწესებულების წინააღმდეგაა შეტანილი რომელშიც სახელმწიფოს ალბათობის მაღალი ხარისხის ძალიან სუსტი პოზიციები აქვს. ერთი წელია სხდომა არ არის ჩანიშნული, მოსამზადებელი სხდომაც კი არ არის ჩანიშნული. და მე დედაზე ველაპარაკობენ გუნდის წევრები, ერთი გუნდის თუ მეორეს თუ გაერთიანებული გუნდის, არ ვიცი, პოლიტიკური. საქმეც ესაა, რეალურად დროა გავიაზროთ ის საფრთხე, რათა მას შეიძლება უკავშირდებოდეს, მით უმეტეს რომ ეს ქვეყნის შიგნით არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ეს წუხილი და მხოლოდ საზოგადოების არ არის ეს წუხილი. უმთავრესია ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ სახელმწიფოზე ვსაუბრობთ, მაგრამ მერწმუნე, კითხვის ნიშნები საზღვარგარეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებში ასე ვთქვათ, ჩნდება ტრანსფერები, ინვესტორების ადეკვატურად შესაბამისად მოიქცევიან თუ კი ეს დიდხანს გაგრძელდა და ეს ისედაც ჩვენი მთავრობის მადლის და ასე ვთქვათ ხარჯვითი თუ ზოგადად პოლიტიკის გათვალისწინებით ბოლო პერიოდში როგორ იქცევა ბიზნესი და უცხოელი ინვესტორები როგორ იქცევიან საქართველოს ძნელი წარმოსადგენელი არ იქნება ამ ყველაფერს თუ შევაჩერებთ სადაც შეიძლება მივიდეს სასამართლო ვიღაცისთვის მერე რა სასამართლო ეგრეთ წოდებული აგდებულად მოხსენიებული სასამართლოს პრობლემამ რა სახის ასე ვთქვათ დიდი გამოწვევების წინაშე შეიძლება დაგვაყენოს. ეს არ შეიძლება ჩვენ რისკავთ არა მხოლოდ ჩვენი დღევანდელობით, თუ კი ესე გამოგრძელოთ, არამედ ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი სახელმწიფოებრიობით. გასაგებია ლევან ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, თუმცა ეს არ არის ის თემა, რაზეც ერთი გადაცემაში ან იმ გადაცემებში, რაზეც აქამდე გვისაუბრია, შეიძლება იყოს საკმარისი, რადგან არ არის პრობლემა მოგვარებული, არათუ მოგვარებული, მოგვარების გზებიც კი არ არის ჯერჯერობით დასახული და ამ გზებზე საუბრობდა სწორედ ლევან ალაფიშვილი, ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ. ტრადიციულად ჩვენი გადაცემის ჩანაწერი შეგიძლიათ ნახოთ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით პატარა პოლიტიკა ჩვენ პარასკევს კვლავ დავბრუნდებით. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა.